მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ნიკა გეიმერი და დღეს ვითამაშებთ ბროქეინს ჩემ ძმა ქეთასთან ერთად და ჩემ ძმა გაბისთან ერთად. მეგობრებო, ჩემი ძმა და მიესალმეთ. გამარჯობათ მეგობრებო. მე ხტუნაობ, რო ხტუნაობ ეს ვარ. აი, რო ხტუნაობ ეს ვარ. მე ვთამაშობ კომპიუტერით. ხოლო ჩემი ძმა თამაშობს ტელეფონით რა, ანუ არხი მაქვს ტელეფონში. ანუ ტელეფონით ვიღებდი და ჩემ ძმას აქვს ტელეფონი და მე კომპიუტერით ვთამაშობ, აი აქ ვარ. ეს რო ხტუნაობ. კაი, ჩვენ ეს ნაწილები დაიყოფა 10 ნაწილად, პირველი ნაწილი, მეორე, მესამე, ასე გადავიღებთ. ხან ჩვენ სამი ვიქნებით, ხან ორნი, ხან ვაფშე ერთი ხოლმე ვიქნებით ასე რა. და დღეს შემოგთავაზებთ სახლის ყიდვას და რამე გასეირნებას და ასე შემდეგ. კიდე რა ვიცი, ბევრ რამეს გავაკეთებთ რა. ეხლა სახლის ადგილს მოვძებნით და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით აი ეს 23 ნომერში ავარჩიეთ, ანუ უნდა ვიყიდოთ. ბოდიში მეგობრებო, რაღაც პრობლემები იყო და როგორც გეყვებოდით, აი აქ ვიყიდით სახლს სამივე ერთად და ამ პირველ ნაწილში რამე კაი გამოვა რა. და კიდევ ერთი რამ გთხოვთ, რომ დაასაბსკრაიბოთ და გამოიწეროთ ჩემი არხი, ნიკა გეიმერი. მაწერია, გადადით და დაასაბსკრაიბეთ. ეხლა ჩვენ ვიყიდით სახლს. მოდით. რაღაცე. მოდი ეს ვიყიდოთ, ხო? ეს ვიყიდოთ, ხო? ეს ვიყიდოთ. ქეთა. ეს. კაი, მეგობრებო, სახლიც გავაძრეთ. აი ხა მე ვარ. სახლში პატრონი მე ვარ. და რა ვიცი რა. აი ეხლა მანქანა ვისი იქნება? გაბი, შენი იყოს, კაი? კი. ქეთა შედი. და მანქანა მერე. შენი მასწავლე. რომელი? მოიცა გაგიღებ. რომელი? ჰა? რომელისა? ხო. მე მეგობრებო, რომელის გინდა რა ვიცი. ო, პოლიციის მანქანა დაიყენა. ყველაფერს ვამოწმებ ოთახებს. ხო, მერე დაგათვალიერებინეთ მეგობრებო ორი წუთი. ძალიან აი ეს მანქანა. ესე გაი შემოვიყო. ძალიან ლამაზი ოთახებია სხვათა შორის. გამიღე. ეხლა მეგობრებო, როგორც გითხარით, ჩემი ძმა ტელეფონით და ცოტა ხანში დაგათვალიერებინეთ. ძალიან ლამაზია მეგობრებო. მიდი. დაგადი. მოდი. დაგადი. რატო ა მე ჩავღე. ხო, ვა მეორე სახლი. აი გაათვალიერებინე გაბი ქვემოთ ჯერ. ჩამოდი ქვევით ჩამოდი. ძალიან ლამაზი. და აი მეგობრებო დაგათვალიერებინეთ ეხლა გაბი ლაპარაკე, იმიტომ დაათვალიერებინე. აი მეგობრებო, ჩვენი დივანი ორი, ერთი ყვავილები რაღაცა ძლებს და ერთი სურათი და ერთი ტელევიზორი და აბა სად არის ორი წუთი მეგობრებო სად? აი მან შედი. აი ჩვენი აბაზანე ტუალეტი. ამას რა ქვია ბიჭო? ჰა? ამას რა ქვია? რა? ჰა? ხო. არა, იმაში. სულ დამავიწყდა. ყველას ქოთანი. გინდოთ ახლა. ქოთანი. ყველას გინდოცათ ტუალეტის ქაღალდი. გაღიანებით ახალ წელს დღეს არის 6 იანვარი. ჩვენ სკოლაში მივდივართ. როდის 15. კარგი. და ეხლა მერე კარგია რა ეს სახლი. აი ეს მაგიდა. ანუ ეხლა მეგობრებო, ჩვენ ოთახებს დავიყოვთ, შეიძლება ორს მოგვიწიოს ერთად. დაზიანება და რა ვიცი რა. მეორე აბაზანო. და აი ეხლა დაგიბრუნდებით ცოტა ხანში, აი ეხლა ნახავთ რა, როგორი რა ხდება რა და დაგიბრუნდებით ცოტა ხანში. რაღაცა განწყობითაა ჩვენი სახლი. და დაგიბრუნდებით ორ-სამ წუთში. დაგიბრუნდით მეგობრებო, ვისად ოთახი ყველაფერი, ვინ წვება, რა ხდება, ყველაფერი გავიგეთ. და რა ვიცი რა, ეხლა ჩვენ ვაპირებთ რომ გავიდეთ სადმე რა. სადმე რა. რომ გავისეირნოთ. ეგრე გვინდა ჩვენ რა, რომ მოვაწყოთ. გამოდით აბა აივანზე. აი აქ მოდით. მოდით. კედა, ამოდი მეორე სართულზე. ავედით, ავედით. აა, კარგი, აი მანდ გადით. ეს გააღეთ ქარები. გააღეთ. მოგე. შემოგავ. მე რატო ვერ ვკეტავ? გამარჯობა, მეგობრებო, ნახეთ რა სილამაზე. ხედი დაანახე. აქედან, აქედან. ძალიან ლამაზი ესეთი გასანათებელი და მთვარე, რომელიც ჩვენს წინ არის ცაზე. ქვედა ხო. და ვარსკვლავები, რომელიც ძალიან ნუ რომ ამ ხედით დავტკბით. და ეხლა წავედით დავიძინეთ რა ყველა. მეგობრებო, ვიძინებთ. და წავედით, თქვენთან გავიყენები. ზინის დროა. აქ ჩვენ ვიძინებთ. წავედით. მაგრამ მერე როგორ გავიყიდეთ? იყვი ახლა მეგობრებო, ორი წუთით დავაცვე. ოი, მაიცა მეგობრებო, ორი წუთი მე დამიხედე უცებ. ჩავაქრო შუშებს ყველგან, რომ კარგად დაიძინონ. მათ არ ესე მეგობრებო ძინავთ. ქვემოთ ქვემოთ ანთებულია. კაცო, რატო გაიღვიძე? მეგობრებო, დავიძინოთ ყველგან. ესე ყველგან და წავედი მეგობრებო, მე დავიძინო. ეს გვიხანია. რო გათენდება მეგობრებო დაგებრუნდებით. გავიღვიძეთ მეგობრებო. გამივემ და ეხლა ვაპირებთ რომ რა სადმე ესე გავიდეთ რა. დიახ, მეგობრებო, რა ხანია ასეც არ და ჩვენ მანქანით გავდივართ. აუ, აუ, წვიმს გარეთ ბიჭო. წვიმს. მეგობრებო, წვიმს. დაგვიწვიმდა. მაგრამ ჩვენ მაინც გავალთ რა გარეთ. აუ, დავსველდი ბიჭო, ქოლგა მოიცა, ქოლგა უნდა ვნახო რა. მეც. აუ, ჩემი იმენა ჩავიპი, იმენა ჩემი. ქოლგა, ქოლგა. მეგობრებო, აგე. ჩავიპით. ოუ, ამან დაი, ოპა, მეც ვნახე. ქეთა განმოიფარე. აუ, წავედით. ქოლგით, ქოლგები დახურეთ, მოდი და მოიცა შევიდე, არ დახურეთ ჯერ. მეგობრებო, ძალიან წვიმაა, რაც ძალიან არ მიყვარს, მას მე პირადად წვიმას ვერ მიტანს. აი, შევედით, შევედით, დროს, დროს. თუ თქვენც ვერ მიტანთ, დამიწერეთ კომენტარებში, თუ თქვენც წვიმას ვერ მიტანთ. ქეთა შენ აუ, ეს ბაგაჟნიკში ბიჭო, დასველდები, ქოლგა მაინც აიღე. აუ, ფეხები მიჩანს მან. აბა, რა, ეხლა გავალთ გარეთ, რავი, რამე გავისეირნებთ. ოი, მოგვithოვს ბიჭო. თოვს? კი არ წვიმს. მეც არ გამიკვირდა, თეთრია. მოთოვა, მეგობრებო. არა, ქოლგა მაინც ჭვირდება. მოთოვა მეგობრებო, თოვლს ძალიან კარგად ვეგუებით. მეგობრებო, თოვლი კაი არის. წვიმა მეგონა, მაგრამ მე როგორც ჩანს, თავიდანვე წვიმა მეგონა, მეგობრებო. მეც. მეგობრებო, თოვლი ძალიან კარგია, ვა, ეს დამიჯერეთ. აუ, ნუგზარა ეს. ვინც არ, ვისაც არ გიყვარს თოვლი, ეს ძალიან ცუდია. მოდი აბა აქ შევიდეთ რა, ხო შევია. უი, ქეთას რავი, აქ რამე იქნება. თეკლას დაბადების დღე. არა, წამოდით. სად? წამოდით, ქოლგა დაიფარე. აა, თოვლს რა შევედით. აბა რავი ნახოთ, აბა რა. ეს ვისი სახლია? რამე ოფისია? ჩვენია? ჩვენი სახლი კი არა, პროსტა ოფისია. ბანკი, მან ჯოისტიკი? ბანკია იმედი. ბანანი ჩემი ბანანები გაიძრო. მე მჟივარ რა. ვა, ქეთა სამუშაო, მეგობრებო, სამუშაო დაიწყო ჩვენმა დამ. მეგობრებო, ჩვენ სამსახური გვაქვს. აი ესა ჩვენი მეგობრებო, თოვლი ვისაც გიყვართ, დაალაიქეთ და დააკომენტარეთ ჩვენი ვიდეო. და გამოიწერეთ მეგობრებო კიდევ. და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რა თქმა უნდა. აი ხა მეგობრებო, ყველას დავალოთ და დაგიბრუნდებით რა. მეგობრებო, ეხა ჩვენ ყავას, ცივ ყავას არა, კოქტეილი რაღაცა სვამთ რა და სამსახურშია რა. სამსახურში ეხა ვართ რა და ცოტა ყავა ვსვამთ, შესვენება გვაქვს 10 წუთიანი და ეხა მეგობრებო წავალთ სახლში მალე და სახლში რამე იქნება, რამე რუმე საჭმელს მოამზადებენ და რა ვიცი, აქ შიათ ისე. მეგობრებო. აუ წამო სახლში და პიცა გამოვიძახოთ რა. წამო წავედით მეგობრებო, ეხა წავედით გარეთ. მოიცა. ის ყავა აღარ კაი, მე დავლიე უკვე ყავა. ყავები აღარ გვინდა. ხო. გათა ყავები აღარ გვინდა. მე დავლიე რა. წამოდით გარეთ ეხა ჩავედით. მანქანა სად ვაიმე კინაღა მაიმუნა გადავხდი და ფეხი მოვილეწე. სად მოხვდეთ? არ თავს მეგობრებო, მაგრამ ქოლგა მაინც გქონდეს. დამელოდე. არა, ქოლგა არ გინდა. ხო, ანუ ის ქოლგა იმასკენი მეკეთეთ მეგობრებო. რა საპიპიო? რა მეპიპიო. ქოლგა რად გინდა გაბი არ თავს. მეგობრებო, აი ეს ისინი რა ქვია? ასეთი ეპიზოდები და ესეთი ისა რა ქვია? ნახე, ამნაირი ეპიზოდები ვისაც გინდათ და კომენტარებში დაგვიწერეთ რომ გვინდა ეს ამნაირი გაგრძელება რა. ეს ვიდეოს თუ ეყოლება გამომწერები რამდენიმე და ესე და თუ 20 ლაიქზე მაქსიმუმ, კი არა და მინიმუმ, თუ აუ ეს 20 ლაიქზე და 5-10 გამომწერზე ან ცოტა მეტზე, ხუთ გამომწერზე რა. გამოვა შემდეგი სერია რა, ესე რომ ვთქვათ. ეხა სახლში ავალ, ჩემ და მერე დაგემშვიდობებით მეგობრებო. მეგობრებო, ამისთვის ამ შემდეგი სერიისთვის, ბროკეინის შემდეგი სერიისთვის თქვენ ლაიკები ბევრი გვჭირდება, რადგან შემდეგი სერია თქვენთვის გამოვუშვათ და არა სხვისთვის, ეს და ჩვენ მოტივაციას გვაძლევთ რომ ვიდეო. კაი, სახლში რომ მივიდეთ, ჩავალთ. კაი, აბა, კაი. აუ, არ გშია? აუ, ცოტა კი რა, მუცელი მიბუყბუყებს იმენა. გაბი, შენ გშია? კი, აბა. აი, მიდი, რა ვიცი, რას იზავ ქეთა? კაი, პიცას გამოვიძახე. მიდი, აბა ტელეფონი აიღე და დაურეკე რა. მე დაურეკავ. არა, არა, დაურეკავს ის. აი ეხა მეგობრებო, დაურეკავს ამას, ჩავსვამ ვიდეოში რა და მერე პიცა კურიერი რომ მოგვიტანს. მერე რო ჭამის დროს განახებთ რა. ალო, პიცა გვჭირდება. პიცის გამოძახება მინდა. კარგით, ხუთ წუთში მოგიტანთ. კარგით, მადლობა. რაო? ხუთ წუთში მოვალო. პიცას კარგი. კაი, მე ეხა გავალ, დავხდები. მეგობრებო, თქვენ მანამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. ეხა კურიერს დავხდები მე, აი ეს ვარ როხტუნავ. და გავალ გარეთ და პიცას მოვიტან რა. და ცოტა ხანი პაუზა რა, პაუზა გვექნება, კი ბევრი პაუზებია, მაგრამ ბოდიში რა. მოიზა? არა, იცი მეგობრებო, ნიკა მეგობართან გავიდა და კურიერიც ახლა მალე მოვა. გაბრიელ, მოიცადე, მე გავაღებ. მე მგონი კურიერი. მობრძანდით. ოე, თქვენი შეკვეთო, აიღეთ. 13 დოლარი და 4 ცენტი. ეხლავე შეიძლება რომ ბარათით გადავიხადო? კი, მადლობა ნახვამდის. კარგად. მადლობა კურიერო. მე მგონი ნიკა მოვიდა. მოდი ნიკა. მოვედი. ჩავკი იმენა. ისა ბუხართან გავთმები. აი, პიცა მოვიდა? კი, მოვიდა. კაი, მაშინ წავიდა რა. ჭამეთ ბიჭო, კარგად. წავიდა. დავждე. მიდი გაჯექი რა. და მეგობრებო, პიცა მოვიდა. შევჭამეთ და მეგობრებო, თუ გინდათ რომ კაი, მე აღარ მშია. არც შევჭამე უკვე. არც მე მეგობრებო. არც მე. ხო და მეგობრებო, ნახვამდის ეს იყო პირველი ნაწილი და გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. აქ ზუსტად აქედან შემდეგ ვიდეოში ნახავთ რა და როგორ გავაკეთებთ. აბა ჰეთ და აბა ჰოდ, ნახვამდის.